Mi var Gulo Carmelia, profesie jurnalisti, var Abkhazetidan, konkretulad Galidan. Zustat ertsi tvis viqavi, rodesats momitsia chemi saxlis datoveba da is iqvaruli da tsarmudgena, rats makavshirebda dghemde Abkhazetan, iqo mkholod da mkholod ikidan gamomdinare, rasats mshoblebi zalyan didi siqvarulit da gulis tkivilit qovldghiurat გვიყვებოდნენ მე და ჩემ დას, მაგრამ ეს წარმოდგენები კიდევ უფრო მეტად გამძაფრდა 10 წლის წინ, როდესაც პირველად მომიწია აფხაზეთში წასვლა და ის გადმოცემები, რასაც ზოგადად ფოტოებით მქონდა ნანახი და რასაც ჩემი მშობლები მიყვებოდნენ, უკვე ჩემი თვალით დავამტკიცე, რომ ეს მართლა რეალობა იყო, არის ულამაზესი კუთხე, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამ ესე თქვა განადგურებულია ომის შემდგომ და ესე თქვა წარმოდგენა კიდევ უფრო მეტად შემეცვალა და კიდევ უფრო მეტად შემიყვარდა ის კუთხე რეალურად საიდანაც ვარ აფხაზეთიდან და ალბათ არც გვაქვს იმისი უფლება რომ დავკარგოთ იმედი რომ მოდესმე დავიბრუნებთ აფხაზეთს და დღევანდელი ჩემი საცხოვრებლიდან არის 350 კილომეტრი.